რუსამო უმასპინძლა ვიტალი დარასელიას სახელობის თასს, სადაც რუსთაველებმა მოიპოვეს გამარჯვება. ესენი არიან 99 წლიანი ბავშვები. ასევე წინაკვირას მოვიგეთ თბილისის მერიის თასი, რა ძალიან სასიამოვნოა და ასევე კიდევ ერთი გამარჯვება მოიპოვეთ, მაგრამ მესამე ადგილი ავიღეთ ელიტ ლიგაზე. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტურნირები, როდესაც ტარდება, ძალიან კაია და מחარებსო დღეს მე აქ ვიმყოფები, ჩატარდა ფინალური მატჩები, ასევე მისასალმებელია რომ აფხაზეთის ფეხბურთის ფედერაცია ორგანიზებას უწევს, ასევე ადგილობრივი რუსთავის ხელმძღვანელობა და ასევე გუნდი და რავი, უსურებ რუსთაველებს წარმატებას, ძალიან გულდასაწყვეტია ზოგადად ის, რომ თუნდაც რუსთავს უმაღლეს ლიგაში გუნდი არ ყავს და მე იმედი მაქვს, რომ ახალი რეფორმებით, რაც ჩვენ დავგეგმეთ, ანუ იმ ახალ მოდელში, ასევე ტოპ 1 ტოპ 2-ში რუსთავი თავის ადგილს დაიმკვიდრებს და ღირსეულად წარმოაჩენს, იმიტომ რომ ქალაქს ეს ჭირდება და ძალიან მნიშვნელოვანია და მე ყოველთვის ვიქნები მათი გულშემატკივარი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ჩვენი ტრენერების დასახელება და გუნდის ერთიანობა. ჩვენთვის ეს გამარჯვება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენი გუნდი ალბათ წინ წავა.